სასაფლაოზე ვართ მე და ქრისტი და ახლა გვჭირდება სასწრაფოდ თქვენი დახმარება. აი, სასწაული რაღაც ხდება მოკლედ. სასაფლაოზე იპოვა ქრისტიმ აი ესეთი უთბილესი ფისო, რომელსაც ხელს უსმევ კრუტუნებს და ახლა უნდა რომ წაიყვანოს ეს სახლში და ვეუბნები რომ ორი ძაღლი გყავს, ძალიან დიდი ორი ძაღლი. ქრისტი, რად გინდა კიდე კატა, კი ტბილია, არ არის პრობლემა, რად გინდა კიდე კატა უბრალოდ ამიხსენ. მესაფლავე კატა არ ყავს. რა მესაფლავე კატა, ქრისტი, გაიზრდება, რა ვიცი, აქ მშვენივრად, ძალიან მშვენივრად. არა, თბილი სახლი უნდა და ქრისტი ორი ძაღლი გყავს, მოკლედ. სასწრაფოდ დაწერეთ კომენტარებში რა ვქნათ. წავიყვანოთ კატა თუ არ წავიყვანოთ კატა? კი. შეხედე რა. კაი რა ეწყინა და წავი, მიდის გიორგი. არ უნდა შენი თავი, ხო, არ უნდა, აღარ მიყვავს, არ უნდა. საჭმელი დაუყარეთ. ოხრად საჭმელი დაუყარეთ და მაგიტომ მიდის მანდ. კაი, 50,000 ლაიქზე წავიყვან, სხვანაირად არ წავიყვან. აუ, კარგი რა, დაალაიქონ უთხარი. დაალაიქეთ. 50,000 ლაიქზე. ცოლი არ მოიყვანოთ ხალხო, ცოლი.